როგორ შეიძლება ჩავლაგდი მთელი ოჯახი? ილაჭუტე დაიღალეს. შენი ჩამოშა. დღეს ძალიან აქტიური იყო დილის 7 საათიდან, ეხლა ცოტა მოიღალა, როგორც ატყობთ. იმედი მაქვს, რომ კახეთამდე ცოტა ეძინება. და როგორც მიხვდით ალბათ, ჩვენ მივემართებით კახეთისკენ, ქალაქს ჯერჯერობით არ ვახსენებ, მაგრამ ცოტა ხანში ნახავთ. ეს არის უმაგრესი, ულამაზესი კუთხე. და მივდივართ ახალ სასტუმროში, რომელიც ჯერჯერობით არ გახსნილა და ეს დღეები იხსნება. ჩვენ მე და დღეს იხსნება, ხო კიდე? მაინც მიაღწია თავისას და ამგვარად. მაგრამ დროები ჩაეძინება და მე ისე ჩავი. ნიჭი ამან არის პიროს და აქ დავისვამ თუ. ჩემი დრო ჩადე. ამ ويكენდზე არის დედაშენის დაბადების დღე. დედიკო ხდება უკვე 30 წლის ბუშკო. სად ხარ? ვა ვა ვა. თქვი აბა мама. აბა თქვი ბაჭია. აბა თქვი კატა. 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 ნინსო. სუგა. აბა თქვი დედა. мама, ცხვირი სად არის? ცხვირი. და პირი სად არის? პირი. ყურები? ყურები სად არის? აიჩა, мама, თავი? აი თავი. და ხელები სად არის? ხელები, мама. აი გელები. ხეხები? არა, არა, მაღიარეთ რა. შერა უნდა გაიქცე. ბუსკო, ჩამოვედით? ვაშა! მიხედ მოიხედება რა ხდება. პარკი კი ლამაზი არისო კიდე. ნახე რა მაგარი ხედი. Wish I could say I was finally over you, but that's not the truth. Everyone always keep falling in love again. The fuck's wrong with them? I don't know. საზოურში სამწუხაროდ არ არის ლიფტი. ამიტომ გვიწევს. გვიწევს ფეხით ამოსვლა. მოვედით. ვა! დე, ხედავ ამას, აიყვანე აბა. ეი, რა დამოჩნდა? ეი! აბა რა არის? ეს არის? ნახე. გადავარდ ბასეინში. ახლა გადავდივართ ბასეინში. კირა სამწუხარო დაგვჭა საცურაო კოსტიუმჩიკის გარეშე, მაგრამ ეგეც არ აუშავს. თუგინათ რომ კირა ასე ამოვნოთ, უნდა ძალიან ბევრი წყალი შესთავაზოთ და ბასეინში ჩააგდოთ. კირა ახლა რა შევა? ვა! კირა! კარგად დე? დამიქნიე ხელი. აბა, კეთილი მოგზაურობა. სწორად დაიჭირე მამას, სწორად. აი ესე დაიჭირე, აი ესე. აი, პირველი ბლოგი კირას. ა ბი! ხო, მე მოუყევი შენი ამბები. მოსაღამოდა. მამაშვილი გამოცხნენ, რასაც ქვია. გიორგი რა თქმა უნდა ძალიან ბევრს მუშაობს და ჩემი აზრით ეს პატარა ვიკენდი. ვიკენდი არ არის, მაგრამ ორდღიანი დასვენებაა ჩვენთვის. ჩემი აზრით ორივესთვის ძალიან კაი იქნება. ვეღარ ვთქვი, იმიტომ რომ მესამე საათზე ამოვიდი ფეხით. ჯიჯა! ბრავო, პაცუ! ნახე რა სილამაზე ხარ. გრუტი დაუტოვეთ სამწუხარო თამარისთვის, თამარს და ძალიან რა თქმა უნდა საპასუხისგებლო საქმეა, იმიტომ რომ გრუტი არავის არ უჯერებს გიორგის გარდა. და ეხლა იმედ გაცროებული. ისი გამომიგზავნეო, გრუტ მოდი.
ან ჩავურთულო, ეხლა ვეკითხები რატო არ გიჯეროს მეთქი? იმუშავებს ნატა? სხვადასხვა შენ FaceTime-ით როცა გელაპარაკები ხოლმე და შენ ხედავს, მოდის და ტელეფონს ლოკავს, ისე ენატრები ხოლმე. ეიტო რომ ხოლმე პირი გააყო. გემრიელია დე? ჩანგურენე. მე მგონი ძალიან კარგად გამოიყურება ეს საჭმელი. დე რა აღმოაჩინე ვარდი? უსუნე, აბა უსუნე. კარგი სუნი აქვს? ეკლებია მან. რა კარგი სუნია თითა თითა თითა. მე მგონი ვიღაცას ბევრი ქათამი მოვიდა. ეს ჰიპერაქტიური ბაღანა აგერყვავს. ეს ვიდე მაგარი დაღლილი мама. რა ხერხია? აბა შეხედი. და ესეთი აქტიური გაფიქოს ხოლმე ყოველ დღე. რა მოძრაობებია კიდე? ამი სიჩუმე გამბანდე. კარემს თუ დააკვირდებით ძალიან საყვარლობა, იმიტომ რომ რაღაცნაირი ტრადიციულ სტილში არის გაკეთებული, მაგრამ თან ოდნავ მოდერნ და თანამედროვე სტილი არის შერეული. ამოვედით ოთახში და ყოველთვის ესახება ხოლმე, მე ვიშორებ მაკიაჟს, კირა გიღებს ხოლმე და გიორგი უყურებს YouTube-ის ბოლო ტრენდებს. ეხლა მაგათა რა ხდება ზოგადად? ამას უყურეთ, ამას. ეხლა რა საკეთებს? სამირეთ ტელევიზორი. რა ხდება YouTube-ის ბოლო ტრენდებში, ხა? YouTube-ის ბოლო ტრენდებში Hungry Man-ის რაღაც ვიდეო ნახე, ხა ბოლო ახალი. გაპრანკა თავი შეყოლებული, ხო? ხო. ისე არ ეცოდებოდა. რა, რატაგაც პრანკს რა უჭირს? პრანკს რა უჭირს? ეხლა მე როგორ გამეკეთებინა მსგავსი პრანკი. რას უყუროთ? გინდა პიტერ მაკინონის ვიდეო განახო? Mr. Beast-ი? აა, ხოლფერზე თანახმად. დობრიკი? თან უბრალოდ დააკვირდით როგორ ზის. პროსტა სახეზე რატომაზე ხარ мама? ეხა ხალხო თუ გაინტერესებთ როგორ ცეკავს კირა პოლო პალასზე. ან წყვერადარი ან ბიჯებს. დილამშვიდობისა მეგობრებო, ჩვენ მეორე დილა გავითენდა. კირუშკა ადგა ძალიან კარგ ხასიათზე. ეხლა ჩვენ რა თქმა უნდა ჩამოვედით საუზმეზე და გადავხედოთ რა არჩევანი გვაქვს. ესეც ასე. ვაგრძელებ გიორგი დანელიასულო. არა. შეთქი მე რაღაც ეს მივიხმოთ და წინ მაქვს ძალიან კარგი ხედი. რომელიც გამოიყურება ეს. გიორგი დანელიამ გადაწყვიტა რომ არ გადაებო ვლოგი. იმით რომ ცხოვრებაში მე მგონი მე ვიღებ ამ ვლოგს. იმითომ გადაწყვიტა მეგობრებო რომ თქვენა იღებდა და დაუთმოთ. იმიტომ რომ ორივე რომ გადავიღოთ ძალიან რთული არის. მაგრამ კაია, ცხოვრებაში პირველად შეირგებს დასვენებას და არ იტანჯებს თავს გადაღებას. ეს რა დღეშია ნახე რა მომ. ლუაშა. კია. Road trip to New Zealand. წავედით ახლა პატარა road trip-ზე, მივდივარ ციღნარში. მიდი აპი პიპ. ციღნარში შემოვედი და აი როგორ ეთყობა. შეიცვალა მალაპარაკი. Had an option to be someone else, I would. And like all of you, I know that I'm obvious, fuck it, I made this way. But why didn't I stay when I had the chance? Maybe it will pass by, someone save me. For a pass out, I'm too lonely to be done in my drink at this pace. ესეც ასე, მოვედით მუზეუმში, სადაც დავათვალიერებთ. კირა, ასე, мама, აქეთ უნდა შეხვიდე და იქ. Всё. О, აქ კირა დასაჭერი იქნება ხელით, რომ რამე ექსპონატი არ გაალამაზოს. ულამაზესი ხედი. როგორც ყოველთვის გვიან ვიღებთ უკვე ჩვენ საჭმელებს. და მამაშვილი უკვე კარგ ხასიათზე დადგნენ, იმიტომ რომ მუცლები გავისეს. ხო, მეც მოვიდა, მოიცადე შემოვატრიალო კამერა.
აი ეს რომ სადი ყურები აი ესე მაიმუნობს აი ნახერაშვებო ნახერაშვებო გაიჭედე ჰა გაიჭედე ვერ არ გამოდიხარ ჰა მოდივარ უნდა გიშველო რა ხდება აბა აბა რა ხდება გაიჭედე გაიჭედე ხო მოდი გაკოცო თავი გაიჭედა მოდი გაკოცო სად გაიჭედა ხა არ მჯერა რომ ესეთი მაგარი ამინდების მერე მესამე დღეს აი ესეთი ამინდი დაგვემთხვა როგორც მიხვდით ჩვენი მესამე დღე არის და უკვე ჩვენი ტრიპი დასასრულია მე აი ჩავდივარ დაბლა ჩემ პატარა ჩემოდანში კი ირა და გიო უკვე დაბლა არიან და მთელი ღამე აი ესე შეუთერებლად წვიმდა ვინი ვინი გოგო ვინი მოიდი არ გახვიდე მოდი გოგო მოდი გოგო მოდი იო მე უბნაო რომ შენულოგი აღარ არის ეს არის კირას ულოგი კირას ულოგი ამ მეც ვის გადავა ჩემ თავს ხარ გადავყრობდე მოდი ოფიციალურად ჩვენი ويكენდ გეთეუეი როგორც მე ვეტახი ამას ويكენდი არ იყო მაგრამ დღეს არის შაბათი და ჩავდივარ ნება თბილისში გიო არის რა თქმა უნდა ჩვენი dedicated შოფერი ძალიან კარგად დასრულდა მომკლედ ეს ორი დღე მეტი არაფერი საქმელი არ მაქვს ძალიან ძალიან მაგარი დრო გავატარეთ ყველაფერი ავიცი რაც მინდოდა ბასეინი მინდოდა ოჯახთან ერთად დროის გატარება მინდოდა და მინდოდა დასვენება და სიცხარე კიდე აი სიცხარეო და სიცხარე ხო სიცხარე შემომესმავა კირამ ცოტა გამოასწორებ ეხლავეო მაგას ცოტა კი გვაწალა ქალბატონმა არქიტექტი ცირბილით იმით ხო მარა კირასთან დროის გატარებაც მაგას ხო რა თქმა უნდა რა თქმა უნდა მე კი გემშვიდობებით მეგობრებო იმედია მოგეწონათ ჩემი ვლოგი ჩემი ოჯახის ვლოგი იმიტომ რომ ყველა ჩანდა მე მგონი ჩვენს ვლოგში გიორგის და კირას ჩათვლით იმედია მოგეწონათ და ჩემთან ერთად აღნიშნეთ ჩემი დაბადების დღე ძალიან მიყვარხართ და ლაიკეთ ეს ვიდეო გამოიწერეთ ჩემი YouTube არხი, Instagram გვერდი და მომავალ შეხვედრაში. ბაი.